2016 წლის გაზაფხული ზაფხული სეზონი, რომელიც 60-ზე მეტ ყურადღებას ვარცხნილობას აქცევს და მისი მთავარი ტრენდი ნაწნავებია მრავალფეროვანი ვარიანტებით. მოდური ჰიტი, რომელიც ერთფეროვნებას გამორიცხავს, რადგან სტილისტებისთვის ფანტაზიის უშრეტი წყაროა. მოდა, რომელიც არამხოლოდ ქალებს, არამედ მამაკაცებსაც ეხებათ, რადგან ფრანგულმა ნაწნავმა მამაკაცურ ვარცხნილობაში აპარსული ყრიმალები და უკანშეკრული კუდები ჩაანაცვლა. ჟურნალ ოკეის ნაკვალებზე კარგად მივიწყებულ ძველ მოდურ ტენდენციებს ნაწნავებს მიმოვიხილავთ. Okay, Sako, მე დავიწყებ. Და okay-ის დროა ნინო იესელიანი ჩვენთან ერთად არის. ყოველთვის okay-ია ჩვენთან. მე ცოტა ხნის წინ ჩემ გრძელ თმას დავემშვიდობე და ცოტა გულიწყდება და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ ნაწნავი მართლა ძალიან სიამოვნებით ვატარებდი ყოველთვის და ძალიან მომწონდა. აღმოჩნდა, რომ ძალიან მოდურია, წელს განსაკუთრებით, ხო ნინო? ამას ქვია ქალღმერთების ნაწნავები, ეს არის. მაგიტო მომიყვარდა. აქტუალური ტრენდი ამ გაზაფხული ზაფხულის და ბევრმა მოდისახმა ჩვენებების დროს დაგვანახა, რომ გამოიყენეს ეს ნაწნავები, თუნდაც ამ ოკეიში გვაქვს განხილული ეს ყველაფერი და არა მარტო მოდისახლებმა, არამედ ოსკარების დაჯილდოებაზე წლევანდელზე ძალიან ბევრი მსახიობი მოვიდა ნაწნავით ამ ვარცხნილობთან. რადგან ეს არის ძალიან ქალური, რომანტიული და რაღაცა ნაზი ვარცხნილობა. ხალხურეთოვერია მილიონნაირი ვერსია არსებობს, ხო, დაწყებული ორი ნაწნავი ეს მოდის ბერძნული მითოლოგიიდან, შემდეგ ეგვიპტელებსაც ჰქონდათ ეს ნაწნავები და სულ მეორდება მოდაში და ანტიკური ხანის არის და ეხლა დღესდღეობით უფრო თანამედროვე ელემენტებიც შემოაქვთ და არის ლამაზი, მე თვითონ გაკეთებული მაქვს. ჩვენ გვექნება ცოტა ხანში, იმიტომ რომ ორი არა ჩაულებრივი გოგოა ჩვენთან სტუმრად, თეო და კვანცა ინასარიძეები, შინიონის კონსულტანტები, რომლებიც დაგვეხმარებიან, რომ რაღაც ახალი გამოვცდა. აბა ვინ გახდება მე რა თქმა უნდა. ტენდენსაც ძალიან მარტივად შეიძლება დამაგრდეს ნაწნავი. ერთი ნაწნავი რო გაიკეთე რა, მე ისეთი რადიკალური ფერადი, ფერადი. როგორმა მე მგონი უკვე სისაწყლის ფერი. აი, ფიქრეს დაახლოებით როგორ ხალხმერთებად გადაგვაქცევ რამდენადაც ეს შესაძლებელია. უი, ნახე ის ნაწნავი რა ლამაზია. უბრალოდ ჩემ თმაზე იქ მე მგონი არ გამავა. ხო, ამ შემთხვევაში ბევრი რამის გათვალისწინება გვიწევს, ბუნებრივია, როდესაც ფერი. აი, ზუსტად. სიგრძე ფერი და დაწყოთ თქვენკენ. მოვიდეთ თქვენ. და თან აღნიშნოთ რომ ნაწნავისთვის არის საჭირო გრძელით მა, მაგრამ უკვე ეს აღარ არის პრობლემა, რადგან შეგვიძლია დაგრძელებული შინიონებით გავაკეთოთ და მივიღოთ ეს ეფექტი. მოდი, აბა გვითხარით გოგოებო, ნატოს მე აქეთ ნატოს ატილს დავიკავებ. ნატოს როგორი ნაწნავი ექნება, რა ფერის და ასე შემდეგ. აა, ჩაუმატებთ შინიონებს, მივიღებთ მოცულობას ცოტა ფერადი. ამ შემთხვევაში როდესაც მაგრძელია, უფრო მეტი ვარიაციების საშუალება, ხო, ალბათ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ფერადი თმა გამოვიყენოთ და უბრალოდ. კი, სუნდო და ნატოს ცისარტყელას. აი, ესეც. რადგან შეგვიძლია დავაერთიანოთ ორი ტრენდი, ეს არის ცისარტყელას ფერები და ფან კალერს, ჩვენ გვქონდა ადრელაპარაკი ამაზე და ნაწნავების ტენდენცია. მე მინდა ფან კალერს გამიკეთოთ. და უკვე შინიონების დახმარებით, რომელიც ესეთ ტკაპებზე, ჩვენ შეგვიძლია ეს ეფექტი მივიღოთ და ავარჩიოთ შესაბამისი სასურველი ფერის თმა და თმაში ჩავიმაგროთ და შენ სხვა ფერის კი ამ შემთხვევაში მე მაგ ბარდის ფერი და იასამის ფერი თმა. განსაკუთრებით ეს ტრენდი აქტუალური გახდება ფერადი, როგორც კი მამა ზღვის სეზონი, რადგან გარუჯულ კანს და ზღვას ძალიან უხდება ეს ფერები და ლამაზი გამოდის. ბარდის ფერი გექნება ლურჯი. ბევრი ფერი. ნატო ვერ ხედავს, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ღია ვარდისფერი. თვითონ გაკეთება რთულია. ანუ ჩვენ თვითონ თქვა გვაქვს შესაძლებლობა, რომ შევიძინოთ ეს ერთგვარი ნაწნავები და ჩვენ თვითონ გავიკეთოთ. დიახ, დიახ, ძალიან მარტივია, მით უმეტეს ეს არის წკაბზე. მე თვითონაც მაქვს შინიონებით დაგრძელებული თმები. შენ გაქვს ახლა? ეხა თვითონ გაკეთებული აქვს. მაქვს მეორე ფერში, ჩემით მაქვს ჩამაგრებული, ძალიან მარტივია, გავხსნით წკაბს და უბრალოდ ჩავიმაგრებთ თმაში. თითქოს თმისამაგრს იკეთებ უბრალოდ, არაფერი განსაკუთრებული. ნინო, შენ არ ვიცი, ძალიან ამას განსხვავებულს, რა თქმა უნდა, მარტივს და საინტერესო ვარცხნილობას. ხო, თან რაღაცა ერთფეროვანი რო არის ხომ ახან და ხან ეს ყოველდღიურობა, შეგვიძლია თუნდაც აი ამ პატარა დეტალით შენი ცხოვრება უფრო მეტად მრავალფეროვანი იყოს. მე ყველაზე ძალიან და მამაკაცების ცხოვრებას. მამაკაცების ცხოვრებას და ვერ შემამპლუაში დღეს ამ მომში. მე ყველაზე ძალიან მომწონს დიდი გაწეწილი ნაწნავი უკან. აი, ბოლომდე დაალაგებულად დაწნილი რო არ არის, აი ძალიან გენატრება გრძელი თმა. კი, მე მივხვდი ხო დღეს. მივხვდი ახლა როდესაც მეორე ჩემი საყვარელი ვარცხნილობაც არის აქ ეგრეთ წოდებული კუდი.
კუდი ეს არის ესეც აქტუალური ტრენდი არის რომელიც ჩვენებებზე ნახეთ ჩვენ პრეტაპორტეს ჩვენებებზე და ეს ის ტრენდია რომელიც ძალიან კომფორტულია კი მარტივად გამოიყურები უკვე კარგად მარტივად აწეული კუდი და იმ შემთხვევაში თუ არ აგვაქვს ამ სექციის თმა ესეც არ არის პრობლემა რადგან შინიონით იგივეს გავაკეთებ ეფექტი მივიღოთ ანუ ეს ტრენდები ერთად არის ეს ფონითეილი და ნაცნავები ერთმანეთში არის შერწყმული რადგან ჩვენ შეგვიძლია დავწნათ ხო შეიძლება გაიკეთო ჯერ კი კინე მერე დაწნაიგრეთ თქვენდო ან გაშალო და ჩაოლებრივად დატოვა როგორც ფონითელი ეხ ამ ნიმუშებს ყველაფერს ნახავთ და შინიონის გოგები გააკეთებენ და აგვიხსნიან ეს ყველაფერი როგორ შეგვიძლია გავიკეთოთ სახლის პირობებში ანუ იცი რა მაინტერესებს ახლა დავიწყოთ უკვე ახსნა თუ ერთი შეკითხვა შემიძლია დაგისვა არა დასვი შეკითხვა დავიწყოთ აღნიშნე რომ ძალიან აქტუალური არ ამხოლოს ჩვენთან საქართველოსში არამედ მთელ სოფლიოში და ისეთ ცერემონიალზეც კი როგორც არის ოსკარის დაჯილდოება არაერთი ვარცხნილობა იყო სწორედ ნაცნავებით გაფორმებული რამდენად აქტუალურია და ვარცხლავები რომლებიც ირგებენ აი ამ ნაცნავებს და ეკრანზე ხედავ ჩვენ ვარცხლებს რომლებიც ირგებენ ამ ნაცნავს ალბათ ეს უფრო და აფრიკული ნაცნავები სტილზე გაკეთებული და მაგალითად განსაკუთრებით კიმ კარდაშიანი ძალიან ხშირად ატარებს ნაცნავს და კიმ კარდაშიანმა შეჰამა ეს ნაცნავი სტილი სპორტულ სტილს და ძირითადად ინსტაგრამზე და სოციალურ ქსელებში სულ ესეთ ფოტოებს და სულ სპორტული ხო ანუ ნაცნავი არ არის აუცილებელი რომ მხოლოდ სადღესასწაულოდ გავიკეთოთ ხომ შეგვიძლია ყოველდღე ურად რაღაცა დეტალი ერთი იყოს ეს ნაცნავი და აი კანდელები ანტიკური საბერძნეს რომ ეს რო აწეული ეს რო გავშერულ სტერნი ეს ხა ამ ნაწლებს ჩვენ რასაც უყურებთ ეს რო გამოსასვლელი სტილის არის ხო ეს რო ყოველდღიურია ეს გაწეწილი მაკოშო რო თქვი ისიც რო ყოველდღიური ანუ შეგვიძლია ძალიან გამოპრანჭულ ტანისამოსე შეიძლება ის გაწეწილი ნაწლებით სამამაზე იცა უკვე ის არ ეს ხა მაინც უფრო გამოსასვლელია გააჩნი არის რაღაცები რომ უფრო სადღესასწაულო ვარცხნილობად შეიძლება და რაღაცები ყოველდღიურია ბიონსე არის ძალიან ისეთი აქტუალური მომხმარებელი. მე რო ვიკეთებ ხოლმე, აი დაახლოებით ასეთ ნაცნავს. მოუკრაინულო ვარ. ეს არის ქალს რა არქო, პოლიტიკო ციმოშენკომ შემოიტანა და ძალიან აქტუალური გახდა. თუ ჩავრჩეცა. ლეიდი გაგა. აი მე ნაცნავს გიხდება საკო ყველაფერი აქვს. გამოვიდა ცისარტყელა? და დაიცი რა ლამაზი პრინცესას გავხარზი ზღაპრი. აბა მოტრე უნდა მოტრეალდეს, თორე არ ჩანს ეს უკან ხა რა არის. შევაბზრიალოთ. კიდე? ნახე უკანაც რა ლამაზად გაგიძლია. ეს არ მოგძრება, არ კონდეს მაგისი შიში არანაირად. აა ძალიან ლამაზია. ანუ არის ნაცნავი და შემდეგ უკვე ეს გაშლილი. ეს შეგვიძლია ბოლომდეც დაიწნას და დამთავრდეს ნაცნავით. რამე რო იყოს ყოველდღიურად შეგიძლია ვთქვა ეს ექსპერიმენტი. ყოველდღიურად არა, მაგრამ ესე გასახარისებლად მე მგონი კარგია. მე როგორ მომწონს. ალამაზია ეს ფერი როგორ მომწონს. მიდი და შენს გამოწოდე საკუთარ თავს. მე შემიძლია დაგითმოთ ადგილი და მოვიდე. მოდი. მეც გამოვიდე. კიდე შეიძლება ლენტებიც ჩაემატოს ამ ყველაფერში, ხო? მილიონი ვარიანტია. მე ვფიქრობ რა ხან საკოს აწეული აქვს თმა შეგიძლიათ გააკეთოთ უფრო მაღალი ეს ფონითეილი და შემდეგ დაწნელი საკო რა ვფიქრობ მე მინდა რომ გავფერად და რაღაცა შევდოდო აი მე ფერსა რომ დაწნავი ხარ მაგრამ ქერა ნაცნავს გიგი შეგვიძლიათ კაპებზე უბრალოდ დამზადებული ნაცნავითაც გაგა კარგი როგორც თქვენ ჩათვლით საჭიროთ მე თქვენ უკეთიცით შესაბამისად უნდათ გონიო რა გვერგვენ ხო, ინტერესებია და მარგალიტები. ეს კიდე არის. და კამდელი არის, ყავდი დედოფალი. ეს უკვე ისეთი ნაცნავია, სადაც უკვე ბისერები არის დამატებული და სხვადასხვა უზორები. ეს ალბათ უფრო სადღესასწაულო არსებობა. მაგრამ საკოსთმისთვის ეს ძალიან ღია არ არის, გოგოებო. მოდი, მოდი, აბა. რა ხან განსხვავებული ფერი მოითხოვა ამ შემთხვევაში? არა, ჩემ მოთხოვნას ყურადღება არ მიიქცია. განსხვავებული საკო მიგულის ხმა წითელი. მე ესე შემთხვევაში გამოვიყენოთ საკოს ფერის საბაზისო თმა, რომ ძალიან კონტრასტი არისო და ნატურალურობა შევინარჩუნოთ. ახლა ეგ თქვენ დაამაგრეთ, მე ამდენი არ არის. არა და ნინო, როგორ მიყვარს, როცა რაღაცა აი ამ შავ ფერს რადიკალური სხვა ფერი ეცემს. არა, ეხა წითელს ჩაგიბადებ. და აქ არ დამაგრდება. ყველგან შეგიძლია და დაჯერდა.
გინდა? გაბედა? აუ ერთი წითელი ნაწნავი ბენჯენი და რო გამოდის. ერთი ფოტო რომ არ გადავიღოთ ერთად და არ დავდოთ ჩვენი Facebook გვერდზე. გოგობა ხა და დათოს. კაი, საკოს დაუჩიდო მე მეგავდი. მე ხა მოვჩები მალე და. აი შეგვიძლია შეუმო. ეხლა რა მაინტერესებს? თქვათ გამიჩნდა სურვილი, მოვედი, მე თქვენ მასწავლეთ, ასე ვთქვათ, საჩემ ძრე შემდეგ შევიძინო, უკვე მსგავსი ტიპის ნაწნავი, უკვე მზა რომ გავიმარტივო მეც ცხოვრება. შეგიძლიათ ეს შეიძინოთ ვაჟებშაველა სამ. ხო, კაცების მოდაში ძალიან აქტუალური ნაწნავები. აი ჩვენი მოსახლეობა ფაშინიონში შეუძლიათ მოვიდნენ და შეიძინონ არჩიონ თუ არ არის თქვენის შესაფერისი თმა, შეუძლიათ რომ დაამზადონ და შემდეგ ცოტას მოიცდით და მე მიიღებს და შემდეგ სახში უკვე შეგიძლიათ გაიკეთოთ სხვადასხვანაირი ფერის ნაცნავები, კიკინები და ბევრი რა. და შეგიძლია აღნიშნოთ ცოტა ხანში ამ ყველაფრის შეძენა შეგეძლებათ ბათუმშიც. რა კარგია, ბათუმზე რამდენი ვისაუბრეთ გაცემის წინა ნაწილში და კიდევ ერთი სიახლე. დედა. ეს არის კიკინი და ეს შეგვიძლია ხა დაწნათ, დავახვიოთ. ეს ეგაშელი. ნუ არც ისე გრძელი, მაგრამ ერთი წუთით, ერთი წუთით. მოდი და გითმო ბატონო. მე მაინც მინდა ჭრელი. მოდი მე დაგიწნი. ეხლა დათოს. აი ეს ფერები. ჭრელი მე. კაცებს ეს აქტუალური ტრენდი არის. მაგრამ რომ გადავხედოთ. არ შემიძლია ესე პასიურად ჯდება. ერთი წუთით. აი ნახე, აი ხო ნახო. ხედავ სწორედ კადრებს ეკრანზე, მამაკაცე ჩანამდენად აქტუალურია. ნაცნავები. მომწონს. არის დიდი. ეს საიდან მოდის კაცებზე ეს ტენდენცია? მეკობრეებიდან, ვიკინგებიდან, ვიკინგებიდან. მამაკაცის ვარიანტია. აი ეს საერთოდ ეს კოკოსი ხომ მომწონდა მსგავსი. ეს ექსტრავაგანტულია და განსხვავებული და გააჩნია ხა ფოტოსესიებისთვის და ჩვენებებისთვის ეს ისეთია. მინდა შენგან მარჯნივ გაიხედა და ნახო რა ფერის ლანცნობი გეკდება ძალიან ცოტა ხანში. ძალიან ფერა. ესე იგი, საფხულის შესახებ. მამა კაცებს, იმიტომ რომ მოკლეთ მაქვს უფრო მეტი ფერი ჭირდება თქვენთან ხო? ხო. და როგორც ვიცი, არის ინსტაგრამზე გვერდი, სადაც არის #manbraids და შეგიძლია ნახოს სხვადასხვანაირი ვარცხნილობები და ნაწყობები, რა შეიძლება რომ მამაკაცებმა გაიკეთონ. ასე რომ ყოველივით მართული წვერი. და ყოველივით მართული წვერი. ეს ექსპერიმენტი ნახოთ როგორ გამართლებ. მაინტერესებს მას. მე ვერ ხედავ რა სამსა და ფერად. ძალიან მაინტერესებს ჩემი სულის რეაქცია ხედავ. რატო გვიყურებს ლინა ალბათ და შემდეგ ფოტოების გადავიღოთ სამახსოვრო რა თქმა უნდა. ო? თქვენი ბენდენა? უბრალოდ. აუზა. აუ დათო იყოს. და უბრალოდ ჩავა. ფერაფნა ის ფერი რო იყოს მართლა მომენტზე. ეს უნდა გავაკეთო, ხო ეს? ხო, ეს ისე. განსაცდობია. როცა გაიგრა ჭები დათო მაშინ. ესე. ეს ის უნდა მოვიდეთ და მუსიკის წერით რო დავფიქტები. ეს მუსიკალია და მუსიკას და აბსოლუტურად სხვა მუსიკას დავწერ დღეს. არა, მამაკაცები იკეთებენ ცოტა უფრო წვრილ ნაცნავებს, რა შეუძლებელია პედაპერ ეთერში ნაცნავები მაგალითად იგივე. ეგეთი შეიძლება. ხარზე გაძმობდებული ნაცნავი ძალიან ცუდაა. მოგლე შეკილია ნაცნავი კატა. და გამოიხედა შენს. პერადი ნაცნავი. სახალისო შესაძლებელია ხადა. ჩემს გულ შემატკივრებს და ფანებს ძალიან დიდი რაოდენობა გამოაკლდა და ხედავ. არა, ეს ყველა პირიქით მოემატება ზუსტად ეს. კი, ნამდვილად. შემდეგ გავაკეთე მაკოს. მიდი მაკოს. აბა მე რომ მოკლეთ мама ცოტა არ ართულებს ეს თქვენ ამოცანა. დაბლა გავაკეთოთ კულ. ხო, აი ესეც საინტერესოა და მოდი ვკითხოთ ჩვენს სტუმრებს, როდესაც მოკლეთმა ალბათ უფრო რთულია, ხო, ამ შემთხვევაში შერჩევა და მორგება თვითონ ნაწნავის თავზე თუ არა? არა, ამ შემთხვევაში გვიადვილებს შინიონების საქმეს. ხო, ეგ არის. ჯონი დეპირებს თამაშობს. არის მეკობრეები, ბევრი ნაწნავი. ჩემ კაპიტანი მოწერე ფოტო უნდა გადაგიხრა. კაპიტანი რა თქვია? ხო, ბევრი ნაწნავები აქვს და კიდე ისე. ესე უნდა გავიდე კონცერტზე. ნატო, აი, გდებს ჩემი ტელეფონი, თუ შეიძლება დამალული მაქვს და თუ შეიძლება. მაკოს რას ფიქრობთ, როგორი ნაცნავი გავაკეთოთ? კომენტაშებული, ცოტა. და თვითონ როგორ საუბრობთ? როგორიც მე მომწონს, მე განწეწილი ნაცნავი მოწონს და შეგვიძლია ეს აუჩეჩოთ ეს თმა. იდეაში გვაქვს კუდი გავუკეთოთ, მაგრამ შეგვიძლია დავუწნათ აჩეჩილი ვარიანტი გამო. სადაც კუდია, იქ უკვე ნაცნავიც მარტია. დიახ, დიახ, ნაუ.
Selfies kata kata. Rato berwis tahu. Lihat am dan lihat. Kau semua harus kau tuju. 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 Kau Mi ta kde mě taky dělá? Mí děti sakou. Vodi. Ještě to bys čemu šávit kam? Čemu pěle? Na to velké. Ta tu je rádce jít si tam velké. Na to kam jít? Čemu telefon? Sajdu. Potom aparaty. Čemu telefon? Eko. Արգը։ Սա գամովի դա առավիս։ Համիս գամոտովի բա արշեից հեպո, դա պոտոս կատա, պոտոս արգատա ատա այպա։ Ապա տա ուբրուդ էտ Մակոսի, Մակոսի ժողովակի դա շենիոնի, դա էխլա դա իծխեպ � Чем тоа чем ми вет ми спади, ако арче улиме го ентоа. Шента салиени вет мореда. Арче оле харис хитецели. Сари. Тоа е тоа. Есе дека ламазија. Сари. Ман дала на ход, ма уребе. Шета ми брунда чем. Твелит ма. Чем реалдите. Сари. Куди крцели? Ма ќе хаше го треба гавак. Ето тоа го знаеш да. Ма тепа каде цели. Дад смот осма коси садо туго актро сак мари. Мале ма бисрула чем ми сорве не. Хам. Каде цели. Дали гавете. Тоа ми е. Тоа ќе го лија. Тоа ми е. Тоа ќе го лија. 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 Ես կարգի գամովարոց այքնեմ ատմա դախողում, ամշեն խողաշի այի մի միղեմ տեխաշետեք, ու պրոգացեց իր ստորոց այքնեմ ագաստորեպուլիտում, ամշեն խողաշի ատա ուրել տխելի դա միսից տրելի դա միսից տրելի դա Да, упрока халисте ба и тета лепши. А, да, перис, а да сгапа перис. Золот е тиро гакуа спа. Тех, тех. А, ну, если б чем фантазия зе, да моги да були виса, гуиндар, а рогор мог цов. Нам дуэт там охер хебазе. Там охер хебазе. А, крогур сходав, тари перади да чрелит меби. Мемго и леопартиси. И, да, принтули. Ес... Ես արիս սազղով ստիլի, շեմ դեք զապտեցի, շեի ձրեպա ձանմով ուղթեպա։ Արիս տրիդը մելի ռեպեպիտ, սամի մելի ռեպեր ասնիշնան, շեք ուծուլի ատ կաչ ուենատ։ Այս հատասխո պերշի։ Հատասխո պ Ուգրդ ամորդ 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 միղեպտ որա Արիրդ է չեմ տելեպոյնը, թու չէ իսում չէ միլի ավիղոյս։ Մակո։ Մովոլ շենտան դա ուպրոկ արգի գամոյս։ Սալիան դիտի մատ ուղա։ Սա նատուրալ որի դա բունեբրիվի էրդի։ Սա այս տո պոտո գադավիղոտ է սարդով։ Կե նամ դույլած մոտի ամսայի սարդով պոտո գարեկլամիս դրոտ գադավիղոտ, իմի տովրոմ չոնի գոգոնը բիտ չ